ახალი წარმოწება პასუხ სწორი სპეციალისტი ერთბარის რაგის ბავშვი ერთად განხორციელდა ეს პროექტი კუნალოთ მედიცინერ სპორტულ ტრავმას პოსტოპერაციულ პერიოდს ასევე მუშაობ პრევენციაზე ინიციატორები ამ კლინიკის გახსნის იყვნენ ჩვენი ბიჭები, ჩვენი ნაკრების მოთამაშეები. ამას თავში ნოდარან დულაძე უდგას და აქ არის ჩვენი ნაკრების მოთამაშეები, ლაშა ხმალაძე, მერაბ ვირიკაშვილი, ეს ორი კაცი. ეხლა ჩვენი ინტერესი უდავოა, ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება თანამედროვე სერვისები მივაწოდოთ ბაზარზე. ჩვენ რასაკვირველია, ჩვენი ინტერესი გვაქვს რომ რაც მიეხედოს და იცით ვერ ძალიან კონტაქტური სპორტია და ტრავმატული სპორტია. აქედან გამომდინარე ხარისხი თანამედროვე სპორტში ზოგადად და რაგში მაღალი დონის სპორტული მედიცინის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ სპორტული მედიცინას და აღდგენას, რეაბილიტაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უდიდესი როლი უკავია საბოლოო შედეგის მიღწევაში. ჩვენ მოვიწვიეთ ეს რაგბის კავშირმა ედი ჩვენი საერთაშორისო ფედერაციის დახმარებით. ის მაღალი დონის სპეციალისტია, ოსტეოპათია და 60 სხვა მიმართულებაზეც ლიცენზია და ასე ვთქვათ, ის ძირითადად მუშაობს კლინიკაში და ჩვენი ნაკრები გუნდები და აკადემია ასევე არიან დაფარული მისი ცოდნითა და მისი გამოცდილებით. ჩვენ ამაზე არ ვაპირებთ გაჩერებას, ეხლა ჩამოვყვართ რამდენიმე ფიზიოთერაპევტს, იმიტომ რომ ფიზიოთერაპია არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სუსტად განვითარებული დარგი მედიცინაში და სპორტულ მედიცინაში კერძოდ და ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება სხვა სპეციალისტები ჩამოვიყვანოთ და ეს უკვე საშუალებას მიცემს კლინიკას, რომ ბევრად გაზარდოს თავის საქმიანობა. თქვენ იცით, რომ გარდა იმისა, რომ რაგს ემსახურება ეს კლინიკა, ის ემსახურება, შეუძლია მოემსახუროს ნებისმიერი სპორტის სახეობას და ჩვეულებრივ მოქალაქეებს. ეხლა ცოტა ვიწროთ არიან ჯერჯერობით, ბიჭები სამი ოთახია, მაგრამ დასაწყისისთვის ეს საკმარისია. შემდეგ ალბათ გავფართოვდებით, ალბათ გამოვიყენებთ ჩვენს ინფრასტრუქტურას მთელ საქართველოში და შეიძლება მოუწიოთ ბიჭებს ქალაქში შენობის დაქირავება, იმიტომ რომ მოთხოვნა ამ ტიპის მომსახურებაზე არის ძალიან მაღალი. მოვლენებში გავხსენებ, მას შემდეგ 8 მოთამაშე უკვე გამოჯამთებდა და დაუბრუნდა მოედანს. ასევე საზოგადო სექტორიდან ძალიან ბევრი ადამიანი იქნა გამოკვლევილი და აუ, ვისაც იმედია, რომ ბევრს არ დაგჭირდებათ, არ უნდა ვინაიდოთ ირმის სამკურველი, მაგრამ თუ დაგჭირდებათ, ჩვენი კარებია, ნებისმიერ ადამიანს უკვე აქვს. კარგი დასაწყისია და ღმერთ მაქნას, რომ ეს რეზულტატები მოიტანოს ამ ყველაფერმა, ყველამ ერთად ვისაგრებოთ ამით და ქართული სპორტი უფრო მიცემაღლებზე ავიყვანოთ.